ზოდის კორპორატიული პროექტების პორტფოლიოდან კიდევ ერთი კოლაბორაცია შევარჩიეთ. დღეს ზოდისა და ბაქსუდის სკოლის თანამშრომლობაზე გიამბობთ. ცხადია, მაღალი სტანდარტების სკოლა მოითხოვდა ყველა მასალისა და სერვისის შესაბამისობას ევროპულ სტანდარტებთან. სკოლისათვის დავამზადეთ და დავამონტაჟეთ სხვადასხვა სპეციფიკაციის კარები. თქვენს ყურადღებას მიიპყრობს ფერადი და ორიგინალური დიზაინის კლასებში შესასვლელი HPL ლამინირებული MDF-ის კარები, რომლებსაც აქვთ ანტივანდალური ზედაპირი და სპეციალურად სკოლებისათვის განკუთვნილი უსაფრთხოების სახელურები. HPL ლამინირებული გადაკვრა იდეალურია ესეთი მაღალი დატვირთვის ობიექტებისათვის, როგორებიც არის სასტუმრო, სკოლა, საავადმყოფო და სხვა. სპეციალური საჭიროებების შესაბამისად დამზადდა და საევაკუაციო გასასვლელებში დამონტაჟდა ცეცხლგამძე ლითონის კარებიც, რომლებიც დანიშნულების შესაბამისად წარმოდგენილია სხვადასხვა აქსესუარების კომპლექტაციით. სკოლის შიდა პერიმეტრზე გამოყენებულია მარადიული ბუნებრივი ქვის, მარმარილოს კიბის საფეხურები, რომლებიც იდეალურია შიდა პერიმეტრზე გრძელვადიანი გამოყენებისათვის. მარმარილოს ფილები დამზადდა და დამუშავდა ზოდის ქვის საამქროში. ადგილზე კი დამონტაჟდა ზოდის პროფესიონალი ქვის ხელოსნების მიერ. სკოლის ეზოში კი გამოყენებულია ბუნებრივი გრანიტი, რომელიც ყველაზე გამძლეა მოსაპირკეთებელ მასალებს შორის და გარე პერიმეტრისათვის პირველ რიგში რეკომენდაციას სწორედ ამ ბუნებრივ ქვაზე გავცემთ. სასიამოვნოა, როცა წლების შემდეგ ვստუმრობთ პარტნიორს და უკვე დროში გამოცდილ ხარისხს გიზიარებთ. კიდევ ბევრჯერ დაგარწმუნებთ, რომ თუ ქვა და კარი გსჭირდებათ, ზოდი ნამდვილად უალტერნატივო არჩევანია.